მოგესალმებით შემო მეგობრებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი თემატური ტაროს გაშლები. რომ არ გამოგჩეთ აი ეს ინფორმაციები და ეს პროგნოზები, რომელიც შეიძლება ძალიან გამოგადგეთ კონკრეტულ სიტუაციაში. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. როცა შენზე შეყვარებული ორი ბიჭიდან ვერცერთზე ვერ აკეთებ არჩევანს. მოდით ვნახოთ აბა, რას გირჩევთ ტარო აი ამ სიტუაციაში, აი ამ შემთხვევაში. როცა ორი თაყვანის ცემლიდან ვერც ერთზე ვერ აკეთებ არჩევანს. ვნახოთ აბა, როგორ შეიძლება ამ შემთხვევაში დაგეხმაროთ ტარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება მართლაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომ აი ამ გამოუვალ სიტუაციაში უბრალოდ თქვენი მხსნელი იყოს ის პროგნოზი, ის ინფორმაცია. სავსებით შეიძლება. არო გაიშლება შესაბამისი სქემის მიხედვით და ამ სქემაზე იქნება განლაგებული ეს ექვსი შეკითხვა, რომელზედაც უნდა უპასუხოს ტარო. ესე იგი, ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. როცა შენზე შეყვარებული ორი თაყვანის ცემლიდან ვერც ერთზე ვერ აკეთებ არჩევანს. როგორ ხედავს ამ სიტუაციას ტარო? ედავთ ხო თქვენ თვალწინ ხდება არკანების ამოღება. პირველი შეკითხვა, როგორ ხედავს ტარო თქვენს სულიერ მდგომარეობას აი ამ სიტუაციაში, თქვენს მდგომარეობას. ესე იგი, თქვენ ხართ გამოუვალ სიტუაციაში, ხო? ვერ გაგიკეთებიათ არჩევანი, ან ერთზე, ან მეორეზე, ან დროს ორივე მოგწონთ, მაგრამ მაინც გულის სიღრმეში რომელიღაცისკენ იხრებით, მაინც. აბა ვნახოთ, ნახოთ აბა მაინც რა ხდება ამ ურთიერთობაში. პირველი, ესე იგი, როგორ ხედავს ტარო თქვენს სულიერ მდგომარეობას. მეორე, ამ ორივე თაყვანის ცემლის გრძნობები თქვენს მიმართ. მესამე, რომელს ანიჭებთ უპირატესობას. მეოთხე, რამდენად თქვენი ბედია ის თაყვანისმცემელი, რომელზედაც უფრო ფიქრობთ. ეს უკვე თქვენიცით, ხო? მეხუთე, რამდენად თქვენი ბედია ის, რომელზედაც ნაკლებად ფიქრობთ. და მეექვსე, გასვლა თუ დარჩენა აი ამ თამაშიდან. გასვლა თუ დარჩენა ამ თამაში, უფრო სწორად. ესე იგი, რას გირჩევთ ტარო ამ თამაშიდან, გასვლას თუ დარჩენას? ესეც მეექვსე. ანუ ესე იგი, აი ასეთი სქემა გაიშალა. პირველი, როგორ ხედავს ტარო თქვენს სულიერ მდგომარეობას. შეხედეთ, არ იცით როგორ მოიქცეთ. ორივე მოგწონთ, ორივე ვერ გადაგიწყვეტიათ, არ იცით რა გააკეთოთ. შეიძლება ითქვას, მზად ხართ, რომ გაიქცეთ აი ამ სიტუაციიდან, ოღონდაც თავი დააღწიოთ აი ამ საფიქრალს, ამ გამოცანას. ყველაფერი კარგად იქნება ჩემოკარგო და ყველაფერი გაირკვევა. მეორე, თაყვანისმცემლების გრძნობები. იმ ორი თაყვანისმცემლის გრძნობა თქვენს მიმართ. ნახოთ აბა. აი ეს ორივე თაყვანისმცემელი, მათი გრძნობები, აი ასე გამოიყურება. ნახეთ. თქვენზე არიან ორივე აი ესე შეყვარებული. შეიძლება ითქვას, აი რო იყვნენ ყურებამდე შეყვარებულები არიან თქვენზე. ეხლა აქ მე უნდა დავაკონკრეტო.
აი ამ მეორე შეკითხვასთან, პირველი და მეორე თაყვანისმცემელი. აი აქვე პირველი და მეორე თაყვანისმცემელი. ეხლა მე უნდა გაჩვენოთ თქვენ და უნდა ჩაიფიქროთ. უნდა ჩაიფიქროთ ის კონკრეტული თაყვანისმცემელი. აი ნახეთ, ეს პირველი, ეს მეორე. რომელიმე თქვენი თაყვანისმცემელი მიანიჭეთ ან პირველს, ან მეორეს, გაანაწილეთ. ჩაიფიქრეთ. და ვნახოთ ახლა რა ამოვა პასუხი. აი აქეთკენ მარცხნივ, რომელიც არის მარცხნივ. მარცხნივი თაყვანისმცემელი, ანუ პირველი. ვნახოთ აბა თაყვანისმცემლების გრძნობები თქვენს მიმართ. ერთი წამით გავასწორო მობილური. აი ეს. თაყვანისმცემლების გრძნობები. აი ნახეთ. გთავაზობთ თავის გრძნობებს, მაგრამ თქვენ უარზე ხართ. ეს უკვე აშკარაა ჩანს, ხო? თქვენს თვალწინ. ესე იგი, პირველი. პირველთან თავს იკავებთ. პირველთან. რაღაცაზე თავს იკავებთ პირველთან. აბა მეორე. მეორე, რაც შეეხება მეორე. მეორესთან დაკავშირებით, მეორესთან დაკავშირებითაც თავს იკავებთ. მაგრამ მეორესთან დაკავშირებით უფრო გაქვთ იმედი. ფიქრობთ, მეორეზე უფრო ფიქრობთ, ვიდრე იმ პირველზე. აი ამ მეორეზე უფრო ფიქრობთ. მაგრამ მაინც უგანიხევთ. რაღატომღაც უგანიხევთ. მე ვფიქრობ, რომ თქვენი რაღაცა მწარე გამოცდილებებიც ხომ არ მუშაობს თქო აი ამ სიტუაციაში. რაღაცა გადაწყვეტილების მიღება გიჭირთ. გეშინიათ რაღაცა გადაწყვეტილების მიღება, ნაბიჯების გადადგმა. გესმით? აი გიჭირთ რაღაც ნაბიჯის გადადგმა. თითქოს გეშინიათ. მესამე, რომელს ანიჭებთ უპირატესობას? აბა ვნახოთ. რომელს ანიჭებთ უპირატესობას? უკვე აქაც გამოჩნდა, მაგრამ აბა კიდევ ვნახოთ. ესე იგი, აქაც აი ეს ცალცალკე ამოვიღებ აი ამ არკანთან. ეს არის მესამე, რომელს ანიჭებთ უპირატესობას. პირველი და მეორე. პირველი და მეორე. აი გაჩვენოთ. პირველი და მეორე. ჩაიფიქრეთ აბა თქვენი შეყვარებულები. გაანაწილეთ აი ამ ორ არკანზე პირველი და მეორე. რომელზე აკეთებთ უპირატესობას? რომელს ანიჭებთ უპირატესობას? რომელს ანიჭებთ უპირატესობას? პირველთან დისტანცია, მაგრამ ფიქრობთ ამ პირველზე. მეორეზედაც ფიქრობთ, მაგრამ თავს იკავებთ. ესე იგი, აი აქაც, აი ამ სიტუაციაშიც და აი აქაც ჩანს თავის შეკავება და დისტანცია. მოკლედ, აი ეს თქვენგან მოდის, ეს თავის შეკავება, აი ეს ვერ გადაგიწყვეტიათ ვერც ერთზე. მესამე იყო ეს, ხო? აბა მოდით ახლა მეოთხე. რამდენად თქვენი ბედია ის, რომელზედაც უფრო ფიქრობთ? რამდენად თქვენი ბედია ის, რომელზედაც უფრო ფიქრობთ? აბა ვნახოთ. აქაც უნდა ამოვიღო ორი არკანი. აქაც. რამდენად თქვენი ბედია ის, რომელზედაც უფრო ფიქრობთ? რამდენად თქვენი ბედია ის, რომელზედაც უფრო ფიქრობთ? რამდენად თქვენი ბედია ის, რომელზედაც უფრო ფიქრობთ? არა, პრინციპში აქ არ არის საჭირო ორი არკანის ამოღება. აქ უკვე ჩანს,
რამდენად თქვენი ბედია ის, რომელზედაც უფრო ფიქრობთ. რომელზედაც უფრო ფიქრობთ, არ არის თქვენი ბედი, იმიტომ რომ აქ ჩანხართ თქვენ მარტო. აქ ჩანხართ თქვენ მარტო, მე მგონი ხედავთ, რომ აი აქ არის ქალბატონი, ესე გამოსახული, მოწყენილი სახით, მარტო ხელა, მარტო ქალბატონი. და მეხუთე შეკითხვა ახლა, მეხუთე შეკითხვა, ეს არის რამდენად თქვენი ბედია ის, რომელზედაც ნაკლებად ფიქრობთ. რამდენად თქვენი ბედია ის, რომელზედაც თქვენ ნაკლებად ფიქრობთ. ის საერთოდ არ მოიაზრება თქვენ ბედად, ჩემო კარგო. საერთოდ თქვენ ზურგშექცეული ხართ მის მიმართ, თუმცა იმას უფრო უნდი ხართ. იმას უნდი ხართ მეორეს, მეორე ვარიანტს. აბა ვნახოთ ახლა მეექვსე, გასვლა თუ დარჩენა, აი ამ თამაში დარჩენა თუ გასვლა ამ თამაშიდან. ძალიან გიჭირთ გადაწყვეტილების მიღება, შეიძლება ითქვას ძალიან ბევრს ფიქრობთ. და მოდი მაინც აბა შევეკითხოთ ცალკე, გასვლა თუ დარჩენა ამ თამაში. ვნახოთ. მარცხნივ იყოს გასვლა, მარჯვნივ იყოს დარჩენა. გასვლა თუ დარჩენა. ეხლა აქ ესეთი სიტუაცია. თქვენ რომ გახვიდეთ, მაშინ ესე იგი ტოვებთ აი ამ სიყვარულის ფეროს. საქმე იმაშია, ნახეთ ახლა რა ხდება. თქვენ ხართ ხიბლში, თქვენ გსიამოვნებთ ეს სიტუაცია, მინდა გითხრათ გენაცვალე. თქვენ გსიამოვნებთ ეს სიტუაცია, რომ ორი მამაკაცი არის შეყვარებული თქვენზე. თან იცით როგორ? აი ძალიან სერიოზულად. ძალიან სერიოზულად არის თქვენზე შეყვარებული ორი მამაკაცი. თქვენ ეს ხიბლავთ. რაღაცნაირად ხიბლში ხართ, თუმცა თქვენ არცერთზე არ ფიქრობთ. არცერთზე. არცეთი არ მოიაზრება თქვენთვის სერიოზულად. მაგრამ თქვენ უბრალოდ თამაშში ხართ. აი ამ თამაშში ყოფნა მოგწონთ. ერთობით. გესმით? თქვენ ერთობით. აი ამ სიტუაციით. რა შეეხება მეორეს, ესე იგი გასვლა თუ დარჩენა. დარჩენა ამ სიტუაციაში არ გირჩევთ დარჩენას. გასვლას გირჩევთ. იმიტომ რომ შეიძლება ეს სიტუაცია кайხანი გაგძელდეს და თქვენ ამათთან ერთად დროსაც კარგავთ. შეიძლება უკეთესად გაატაროთ აი ეს დრო, რასაც თქვენ კარგავთ აი ამ ურთიერთობაზე ფიქრში. ხომ გესმით, რასაც ვამბობ? მოდით აბა გასვლა, რას მოგიტანთ თქვენ გასვლა აი ამ ურთიერთობებიდან? გასვლა ამ ურთიერთობიდან გასვლა მოგიტანთ თქვენ უსიამოვნებას რომელიღაცა თაყვანისმცემლისაგან. ხომ გესმით? კი ბატონო, აი. თქვენ რომ დააპირებთ გასვლას, აი ამ, შეიძლება თქოს სამკუთხედია ეს. ეს არის სამკუთხედის სიტუაცია, ორი თაყვანისმცემელი არის შეყვარებული თქვენზე. თქვენ რომ მოინდომებთ გასვლას რომელიღაცა თაყვანისმცემლიდან, წამოვა აგრესია, წამოვა ძალიან ისეთი ნეგატიური დამოკიდებული საქციელი თქვენს მიმართ, როგორ თუ დააპირებთ თქვენ გასვლას. ეს ერთგვარი ენერგოვამპირიზმის რაღაცა მაგალითია. ეს ხალხი, ეს ორი ახალგაზრდა თქვენგან, მე მგონი, იკვებებიან რაღაცა ენერგიებით. რაღაც აი მოთხოვნილება აქვთ თითქოს აი ამ ახალგაზრდებს, ამ ხალხს, ამ მამაკაცებს, რომ თქვენზე იფიქრონ რაღაც აი ესე მანიაკალურად. განსაკუთრებით ერთ-ერთი. განსაკუთრებით ერთი, ყველაზე უფრო აქტიური რომელიც არის. აი ამისგან ელოდეთ ცოტა ისეთ აგრესიულ დამოკიდებულებას, თუ თქვენ დააპირებთ გასვლას ამ ურთიერთობიდან. მაგრამ არ შეგეშინდეთ არაფრის, თუ თქვენ არცერთი, თუ თქვენთვის არც ერთი არ მოიაზრება ასე სერიოზულ ვარიანტად, მაშინ თქვენ უნდა დაასრულოთ აი ეს სამკუთხედი, უნდა დაარღვიოთ თქვენ. თქვენ უნდა აიღოთ აი ეს
მისია, რომ დაარღვიოთ ეს სამკუთხედი. Და ეს თქვენთვის ძალიან კარგი იქნება. განთავისუფლდებით სხვა თუ არაფერი. განთავისუფლდებით, აი ამ უაზროთ, აი ამ უაზრო ფლირტისაგან განთავისუფლდებით. მაგრამ თუ თქვენ ის გსიამოვნებთ, კი ბატონო, იყავით, ეს თქვენი არჩევანია. მაგრამ უბრალოდ გირჩევთ, რომ თქვენ კარგავთ საუკეთესო დროს, საუკეთესო წუთებს და დღეს, აი ამ ეპოქაში, როცა წუთი გავს წამს, საათი გავს წუთს, თვე გავს კვირას და ასე შემდეგ, როცა ძალიან ზრდად გადის დრო, მე არ გირჩევთ, რომ აი ასე არ დააფასოთ დრო და აი ასე როეთქვენ წალს გაატანოთ აი ეს საუკეთესო წუთები. ეს არაფრის მომცემი ურთიერთობა არ იქნება, აბსოლუტურად არაფრის. და მოდით ნახოთ ახლა, დაუშვათ, დავასრულეთ ახლა ეს ურთიერთობა, ეს სამკუთხედი დაირღვა და როგორ ხედავს ტარო თქვენს პირად საკითხებს მომავალში. თქვენს პირად საკითხებს, აი შემოკარგოთ, თქვენ დაწყნარებული, დამშვიდებული, გაუყვებით თქვენ გზას, მშვიდობიანად, კარგად. მშვიდობიანად, კარგად. აი და გელოდებათ, გელოდებათ მშვენიერი კარგი პარტნიორი და არა ორი. ერთი მშვენიერი პარტნიორი გელოდებათ, რომელიც ძალიან მოგეწონებათ, მასაც მოეწონებით. მაგრამ ახლა ეს გაგრძელდება თუ არა ეს ურთიერთობა, ეს უკვე პერსონალური გაშლის თემა იქნება და ძალიან გაგვიგრძელდება საუბარი. უბრალოდ ჩვენ საუბრობთ, ვისაუბრეთ დღეს იმაზე, თუ ორი არჩევანიდან, ორი თაყვანისმცემლებიდან, ორი თაყვანისმცემელი ბიჭიდან, რომ ვერცერთზე ვერ აკეთებთ არჩევანს. აი იმაზე ვისაუბრეთ ჩვენ დღეს. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო, დღევანდელი ინფორმაცია იმ ქალბატონებისთვის, რომლებიც ვერ აკეთებენ არჩევანს ორ თაყვანისმცემელს შორის. აი იმედია დაგეხმარათ ტარო ამ გადაწყვეტილების მიღებაში. და აი ამ სამკუთხედიდან გასვლაში თქვენთვის უკეთესი იქნება, რომ გახვიდეთ ამ სამკუთხედიდან. ნამდვილად უკეთესი იქნება და მონახოთ თქვენი გზა. მით უმეტეს, რომ არც ერთი არ მოგწონთ ისე, რომ გადაიხაროთ რომელიმე მხარეს. მოგესმით? უბრალოდ უნდა გამოხვიდეთ ამ ხიბლიდან. თქვენ მოგწონთ, თქვენ ხიბლავთ ის, რომ აი ეს ორი მამაკაცი თქვენზე არის შეყვარებული. კარგით, ახლა მოვჩეთ ამაზე საუბარს, თქვენთვის გაიშალა ტარო ამ თემაზე. გამოხატეთ მადლიერება, ვისთვისაც სასარგებლო იყო ეს ინფორმაცია, გამოხატეთ ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებით მადლიერება. და აგრეთვე შეგახსენოთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის 599577433. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში ან Viber-ში, სადაც მოხდება ვიდეოს არით თქვენთვის პერსონალურად ტაროს გაშლა. თქვენ დასვათ შეკითხვებს და აი ასეთი სქემის მიხედვით თქვენ გაგეცემათ პასუხები იმ შეკითხვებზე. ასეთნაირად მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, მშვიდობიანი ურთიერთობები, კარიერული წარმატება და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.